თბილისის სპორტის სასახლეში სტარტია იყოს სუპერლიგის პლეი-ოფმა. დღეს გამართულ მატჩში ერთმანეთს თავდაცვის სამინისტროს კლუბი არმია და რუსთავი დაუპირისპირდნენ. მატჩი არმიის გამარჯვებით 94-65 დასრულდა. კალათბურთის ფედერაციის გადაწყვეტილებით სუპერლიგის პლეი-ოფები ახალი სისტემით ტარდება. სისტემის მიხედვით კლუბმა შემდეგ ეტაპზე გადასასვლელად ჯამში 3 გამარჯვება უნდა მოიპოვოს. პლეი-ოფების მომავალ მატჩებსაც სპორტის სასახლე უმასპინძლებს და ფედერაციის გადაწყვეტილებით მატჩებზე დასასწრები ბილეთის ფასი სიმბოლურად 1 ლარი იქნება. ჩვენ არ გვქონდა ესე საშუალება, რომ ნორმალურად მომზადებულიყავით, იმიტომ რომ არც ერთი შეკრება არ ქონია, სადა მედიკამენტების პრობლემებიც ჰქონდა. შემადგენლობიდანაც 3 მაღალი წაგვივი და იმაძე ვიყავით აწყობილი, მე ესე მოვიხდა და დავის. ნახოთ, შემდეგი თამაშები. რა თქმა უნდა, ფავორიტი არმიის გუნდია, მაგრამ ოფლისურად დაჭირდებათ მაინც რომ მოგვიგო. ჩვენი მიზანი ნამდვილად არ ყოფილა რაღაც განსხვავებით მოგვიგო. თავარია რომ სამოგემამდეა და ეს სწორედ მინიმალურ თამაშებში დავამთავროთ ეს დაპირისპირება, რომ შემდეგ უკვე პლეი-ოფის მომზადოთ. დღეს ჩვენ სასარგებლო დავამთავროთ პირველი მატჩი. ზოგადად მაყოფილი ვარ გუნდის თამაშით, რადგან რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მოგება მოვიპოვეთ და ჩვენი მიზანია ნახევარფინალში და ფინალში წარმატებული თამაში.